მოკლედ დღეს განვიხილავთ კონსოლ აპლიკაციებში if და else conditionalებს, ასევე განვიხილავთ for და while ციკლებს და გავივლით ცვლადების ერთ-ერთ ტიპს string-ებს. მოდი დავიწყოთ. პირველ რიგში შევქმნათ ის ფოლდერი, რომელზეც უნდა ვიმუშაოთ ჩვენ. დავარქვათ juniors და მოდი გავხსნათ Visual Studio კოდი. შემდეგ file, open folder, desktop და აი ეს ჩვენი ფოლდერი გავხსნათ. ყველაფერი წარმატებით განხორციელდა. შემდეგ გავხსნათ cmd. როგორც cmd არ გიხსენებთ წინა ლექციებში. cd desktop შევედით desktop-ზე. შემდეგ cd იმ ფოლდერის სახელი, რომელზეც ჩვენ უნდა ვიმუშაოთ და რომელიც უკვე შექმნილია წინასწარ. ჯუნიორსი ერქვა. მოკლედ, მოდი გავხსნათ, ჩავტვირთოთ აქ მარტივი კონსოლ აპლიკაციის layout-ი. ამისთვის ვწერთ .net new console. აი დაემატა უკვე პროექტი, ნახეთ. აი ამ ფოლდერში, ჯუნიორში, დაემატა ის გამზადებული პროექტი და უკვე მარტივად შევძლებ ჩვენ ცვლილებების შეტანას ამ კოდში. მოკლედ. ახლა აგეხსნით, რას ნიშნავს if და else conditionalები. ანუ, როგორც ახლა გეუბნებოდით, ხელოვნურ ინტელექტში და ასევე ბევრგან და ძირითად პროგრამირების ძირითად ნაწილში იყენებენ if და else conditionalებს. ანუ რას ნიშნავს if და else? მოდი მარტივ მაგალითს განახებ. მე შემიძლია კომპიუტერს ვუთხრა, რომ დედამიწა ბრტყელია და დაიჭიროს. მოდი. string, მოდი მაგალითს განახებთ ჯერ. string კარგით ახლა. არა, უბრალოდ მაგალითს განახებთ ამ ეტაპზე. აქვს ასეთი სინტაქსი. მოკლედ. აი, ამ ჭხილებში, ჩვეულებრივ სტანდარტულ ჭხილებში წერთ პირობას. მაგალითად, ჩვენ აქ მივანიჭეთ დედამიწა ბრტყელია უდრის თრუს რა. ნახეთ. თუნდაც თქვენ შეწერეთ. დედამიწა ბრტყელია თუ მაშინ დაწეროს console, ამოიცა დიდი ასოც უნდა დავიწყოთ. white line და აქ ორ წერტილში ვწერთ იმ ტექსტს და აქ დავწეროთ ნებისმიერი ტიპის ტექსტი. ეს are is smart lamp. დაწერეთ.
მოდი ამას არ მოვიცეთ უბრალოდ მე მინდა განახოთ რას ნიშნავს და აქ ასეთი ორი წერტილი არ დაწეროთ ასეთი ის არ დაწეროთ ხუთის ხერხით მოდი გავუშვათ კოდი რა თქვა იმის რო კოდი გავუშვათ წერს .net runs და .net run-მა დაგვიწერა ეს არ არის სიმართლე ანუ რეალურად აქ რა სიტუაცია არის ახლა მე რო აქ დამეწერა ან მე ვთქვი აქ რომ დედამიწა ბრტყელია უდრის truth ანუ სიმართლეს მოდი დავწერ false შემთხვევაში ან მე ვუბნო რომ დედამიწა ბრტყელი არის ტყუილი ამ შემთხვევაში დამიწერს საერთოდ არაფერს ანუ არაფერს არ დამიწერს ეხლა მოიცა ან ნახე რა სიტუაცია არის აქ თუ რაიმე ტიპის რაღაცა აი მაგალითად თუ 2 პლუს 2 ის 9-ს მოდი განახებთ ახლა 2 გეტყვით რატო დავწერე 2 წერტილი 2 წერტილი იმიტომ დავწერე რომ პროგრამულ კოდში ისა 2 ტოლობის ნიშანი პროგრამულ კოდში 2 ტოლობის ნიშანი ნიშნავს შედარებას 1 ტოლობის ნიშანი ნიშნავს მინიჭებას ანუ აქ რა ხდება თუ 2 პლუს 2 უდრის 9-ს მაშინ შეასრულოს ის მოქმედება რაც არის ჩასმული ამ ფიგურულ წყალში ამ შემთხვევაშიც ჩვენ ჩავწერეთ არასწორი პირობა 2 პლუს 2 რა თქმა უნდა 9-ს არ უდრის და დაგვიბრუნებს არაფერს ან არაფერი არ დააბრუნა მაგრამ თუ ჩვენ ჩავწერთ აქ 2 პლუს 2 უდრის 4-ს ამ შემთხვევაში ჩვენ გამოგვიტანს ისევ აი ამ ტექსტს ანუ რა ხდება როგორც იმ მანქანის მაგალითი აგიხსენით წერა აქ if-ში წერია ეგეთი პირობა თუ შუქნიშანი არის მაგალითად შუქნიშანზე არის მაგალითად წითელი ანთილი ამ შემთხვევაში შესრულდეს ის ფუნქცია რომ გაჩერდეს მანქანა ის ფუნქციები რაც შეიძლება ცალკე ანუ ეს იგივე ფუნქცია შემიძლია ჩვეულებრივად დავაწერიოთ ცალკე რაღაც აი მაგალითად 1-2 მოკლედ რა ხდება ჩვენ თუ ამ ყველაფერს if-ში არ წერთ ეს პირობა ან ჩვენ თუ ამ ყველაფერს if-ში არ წერთ ეს პირობა შესრულდება აუცილებლად მაგრამ თუ ჩვენ ამ პირობას წერთ if-ში ეს ყველაფერი მაშინ შესრულდება თუ ეს წინადადება ეს ყველაფერი რაც შევიწერი არის ჭეშმარიტი ანუ მართალი აი მოდი ახლა მაგალითს გაჩვენებთ ისევ ამ ეტაპზე დაგვიწერს ორივეს და რატო დაგვიწერა ორივე იმიტომ რომ ეს თავისთავად აუცილებლად უნდა დაეწერა იმიტომ რომ წერია ფუნქციაში აუცილებლად უნდა დაეწეროს და ესეც უნდა დაეწერა იმიტომ რომ 2 + 2 ნამდვილად 4-ს უდრის და ეს არის სიმართლე თქვენთან რა ხდება კარგი I come to you to know and then is just called it.
ამას ვაკეთებ. ეს ყველაფერი მოჩვენებული. საერთოდ კონსოლიდან ტრაქენი ამოკოპირეს. და აქ ის მონიშნებს ეჩას. ఇది నమోదైతే వస్తుందో ჩვენ როდესაც წერთ if პირობას if შემდეგ ჭხილები და ფიგურული ჭხილები. მოკლედ, if-ში ვწერთ ჩვენ პირობას და შემდეგ ამ ფიგურულ ჭყარში ვწერთ იმას, რაც უნდა შესრულდეს იმ შემთხვევაში, თუ ეს პირობა არის სიმართლე. და მაგალითად მოვიყვან, რომ სიტყვაზე 2+2 ნამდვილად უდრის 4-ს და ამ შემთხვევაში დაგვებრუნებს ამ ყველაფერს. მაგრამ თუ ჩვენ აქ 4-ის მაგივრად დავუხსნით 9-ს ან 8-ს, ამ შემთხვევაში ამ ყველაფერს არ გააკეთებს. იმიტომ რომ ეს არ არის სიმართლე. გასაგებია? და ასევე აქ ციფრების მაგივრად შეგიძლიათ ცვლადები შევიტანოთ და ნებისმიერ რაღაც. ასევე არ გვაქვს აქ ესეთი რაღაც. წარმოვიდგინეთ, გვაქვს რაღაც ცვლადი. int i დავარქვათ, მოდი. უდრის 6. და აქ ვქნათ ესეთი რაღაც. i თქვენი აზრით ეს პირობა შესრულდება თუ არა? და რატო? სწორი. ან ეს i, ან ამ i-ის მივანიჭეთ მნიშვნელობა 6 და 6 4-ს არის. და ამაში ამ შემთხვევაში არ შესრულდება. და რას ვეუბნებით ჩვენ? თუ ეს არ შესრულდა, ამ შემთხვევაში შეასრულოს სხვა ფუნქცია. წერთ else და რა ხდება ამ შემთხვევაში? ჩვენი პროგრამული კოდი კომპიუტერზე ეკითხავს შემდეგნაირად. if 1.4 ან if i უდრის 4-ს, ამ შემთხვევაში, ან თუ 1i უდრის 4-ს, ამ შემთხვევაში უნდა შესრულდება ეს ყველაფერი და დამთავრდება ყველაფერი. მაგრამ თუ ეს არ შესრულდა, ეს თუ არასწორი არის, ამ შემთხვევაში გავუშვებს ამ ფუნქციას. ყველანაირ ვარიანტში თუ ეს არასწორი არის, მაგ შემთხვევაში გავუშვებს ამ ფუნქციას. თუ ჩვენ დავუწერთ else-ში ასეც დავუწერთ. is first. მოდი გავუშვათ კოდი. რა ხდება თქვენთან? კარგი. პირობა?
აგიხსნი მაგასაც. რა თქმა უნდა, ერთ შეიძლება. მოკლედ. გავიგეთ რას ნიშნავს? ისა, შეგიძლია მითხრა რას ნიშნავს else? else შეგიძლია მითხრა რას ნიშნავს? აი ეს, ეხან ხსნიდი else რას ნიშნავს? ნახე, if-ში რა პირობას ჩავწერთ? თუ ეს პირობა არ არის ჭეშმარიტი, ამ კოდს არ წაიკითხავს. თუ ჭეშმარიტია წაიკითხავს და გააკეთებს ამ ყველაფერს რაც აქ წერია. და თუ არაჭეშმარიტია, წაიკითხავს შემდეგ ერთს. ან ჩვენ მარტივი ინგლისურია რა. თუ ეს უდრის ამას, ამ შემთხვევაში გამოიტანოს ეს ფუნქცია. თუ არა და ანუ else გამოიტანოს ეს ფუნქცია. აჰა, კარგით. მოდი გავუშვათ ჩვენი კოდი. და აქ ჩვენ int ისთვის გვაქვს მინიჭებული 6. და i თუ უდრის 4-ს, მაშინ უნდა გამოიტანოს ეს. და თუ არა და გამოიტანოს მეორე. else. აუ ნახეთ რომ ჩვენ აქ ჩაგვიწერა ის კოდი, ანუ ის კოდი გამოგვიტანა რეალურად, რაც ეწერა else-ში და არა if-ში. ჩვენ რომ შევცვალოთ ის მნიშვნელობა. ჩვენ რომ შევცვალოთ ის მნიშვნელობა და უდრიდეს 4-ს. აი ნახეთ, ეხან გამოგვიტანა ის კოდი რაც წერია else-ში. ანუ it is false. მაგრამ ჩვენ ამ ეტაპზე ახლა მივანიჭეთ 4, ანუ i უდრის 4-ს. და ამ შემთხვევაში ეს პირობა არის ჭეშმარიტი. ანუ i უდრის 4-ს. და ახლა დავიწყეს it is true. ანუ it is true. მივხვდით? და კიდე არის ესეთი. მოდი ავაწყოთ შუქნიშანი. შემოვიტანოთ ესეთი ტიპის ცვლადი, რომელსაც ქვია string. string ტიპის ცვლადებში იწერება მხოლოდ და მხოლოდ ტექსტი. ანუ რასაც წერ არანაირი მათემატიკური მნიშვნელობა არ აქვს, წერია მხოლოდ ტექსტი. ნახეთ. string შუქნიშანი როგორ არის ინგლისურად? traffic. That's right? Sorry. Outside the area. No, it's it with traffic lights. I'm good. Traffic light უდრის right. წარმოვიდგინოთ მოკლედ ჩვენ შევქმნით string ობიექტი, ანუ string-ში რასაც კი ვწერთ, ჩვენ იმ ყველაფერს ვსვავთ, ანუ ყველანაირი string-ი ისმება ბჭყალებში. და ბჭყალებში, როდესაც ჩავსვავთ, სიტყვაზე თუ ჩვენ ჩავსვით ბჭყალებში 1-იანი, 2-იანი, ეგეთი რაღაცა, ჩვენ მათემატიკურ ოპერაციებს ვეღარ ჩავატარებთ ამ string-ებზე. მოკლედ, აქ მოდი დავწეროთ აბა შუქნიშანის ლოგიკა. აი, წინ ხოლაპარაკობდი Google-ის მანქანაზე. წარმოვიდგინოთ, ეს არის Google-ის მანქანის კოდი. ნახდება თქვენთან. ხარვეზია რამე? კარგი. მოკლედ, ჩვენ გვაქვს ესეთი პირობა else. ასევე ჩვენ გვაქვს if else პირობა. დავკისროთ.
და მოკლედ ნახეთ რას უწერთ პირველ რიგში. იმ შემთხვევაში თუ traffic light-ი უდრის red-ს შეიძლება შეხედეთ. იმ შემთხვევაში traffic light-ი უდრის red-ს, ანუ თუ ნიშანი არის ანთილი წითელზე, ამ შემთხვევაში ეს ჩვენი Google-ის მანქანა გაჩერდეს. მანქანა გაჩერდეს. იმ შემთხვევაში თუ არ არის მანქანახეთ if else მოკლედ ეს if-ში რას უწევთ? ანუ პირველ რიგში ანუ ჩვენი კომპიუტერი პირველ რიგში წაიკითხავს if-ს და თუ ამ if-ში სწორი პირობა წერია, ფუნქციას დააბრუნებს. ანუ შესრულდება ეს ფუნქცია. იმ შემთხვევაში თუ ეს არასწორი არის, წამოვა მეორეზე. მეორეზე დავუწეროთ ესეთი პირობა. Traffic light-ი თუ უდრის yellow ამ შემთხვევაში მანქანა მოემზადოს. და კიდე დავუწეროთ ერთი პირობა. შეგვიძლია მარტო else-ის დავუწეროთ, მაგრამ მოდი else if-ი დავუწეროთ. Else if traffic light-ი უდრის green-ს, ამ შემთხვევაში white line იმ შემთხვევაში თუ შუქუშანზე ათია მწვანე კონსოლმა დაწეროს მანქანა წავიდეს. და ანუ თუ არც ერთი პირობა არ შესრულდა, ანუ შუქნიშანი ტრაფიკი თუ არც red-ს უდრის, არც yellow-ს და არც green-ს შესრულდეს ეს პირობა. else კარგი. ახლა გიხსნით სინტაქსურს. ამ შემთხვევაში დავწეროთ, ანუ ნახე რა ხდება if-ში. if პირობა სრულდება ყოველთვის პირველ რიგში. შემდეგ სრულდება სხვადასხვა ხაზები. იმ შემთხვევაში თუ წითელს არ უდრის, წამოვა მეორე პირობა უნდა დავწეროთ else if-ი. თუ არც yellow-ს უდრის, არც green-ს, ამ შემთხვევაში შეასრულეთ ესეთი ფუნქცია. console right line ანუ იმ შემთხვევაში თუ არ წითელი არ არის, თუ არც ყვითელი და არც მწვანე, ყველა ვარიანტში შუქშანია გაფუჭებული. და რაღაც ოდი შეიძლება მოხდეს. მოკლედ, გავუშვათ მოდი ჩვენი კოდი. .net runs წერთ CMD-ში და იშვებს კოდი. მანქანა გაჩერდეს. და რატო უნდა გაჩერდეს? აი, შეგიძლია მითხრა რატო უნდა გაჩერდეს მანქანა?
აი რატო გაჩნდა მანქანა? აი გადახედე კოდს და რატო გაჩნდა აბა? ნახე? აი traffic light-ი, აი აქაც მიწერია. Traffic light-ი უდრის red's. ანუ წარმოიდგინე, აქ მიწერია ეგეთი პირობა, ესეთი პირობა. თუ traffic light-ი უდრის red's, შესრულდეს აი ეს პირობა. მივხვდი? კარგი. ანუ უკვე მივხვდით ხო if-ებს და else-ებს. ასაკეთებს. ანუ ჩვენ შეგვიძლია else if-ი დავწეროთ რამდენიც გვინდა, if-ი და else-ი, ანუ ეს if, ვთქვათ, ეს if-ი და ეს else-ი უნდა დავწეროთ ერთხელ. კონკრეტულად ერთ პირობაში და ისე შეგვიძლია სხვა if-იც დავუმატოთ, აი მაგალითად if os plus 2 უდრის ამისა 3 4-ს 4 არ მოდი 6 დავწეროთ. და ნახეთ, ან პირობას წერთ ჭხილებში და ფუნქციას წერთ აი ამ ფიგურულ ჭხილებში. და ჩავწეროთ რავი. Okay. Right, now. და else როგორც ახლა დავწერებ და ალბათ მიყურებს სინტაქსი როგორც ეს სინტაქსი რა. ანუ ეს არის ძირითადი სტანდარტი ამ სინტაქსის, კიდე აკეთებ ხოლმე, აი ასეც აკეთებ ხოლმე, ანუ C#-ს. ხო, C#-ზე ძირითადად ასე აკეთებ ხოლმე, მაგრამ მე უფრო JavaScript-ზე და ეგეთ კოდებზე ვარ ნაჩვევი და ასე ვთქვათ, ასე ვიყენებ და ან ეს უფრო კოდის წერის პრინციპია, მაგრამ არსებობს ორი ძირითადი სტანდარტი. ზოგ შეიძლება ვაფშე ერთ ხაზზე გქონდეს. და else-ში დავწეროთ ნებისმიერ ტიპის პირობა. აქ ეს არ დაგაუწყდეს კიდე ყოველთვის წერტილი და მძიმე თუ არ დავუწერეთ, ამგვიგდებს errors. და შეიძლება ამის გამო ძალიან დიდი შეცდომა დაგვეპაროს. და else რავი. So, actually, white line. მოკლედ და აი ნახეთ, ჩვენ გვიჩვენებს ახლა C#-ის დებაგერი, ანუ bug ნიშნავს ხარვეს რა პროგრამირებაში. ანუ ხარვეს შემსწორებელი გვიჩვენებს აქ აი წითელი მწვანეთ არის დაკლებნული ხაზი. ანუ არა, ეს ნიშნავს რომ რატო იყენებ, ანუ ერორი არ არისო, მაგრამ არ არის საჭიროება ამის გამოყენების. ანუ ეს მიხვდა რომ ეს პირობა ტყუილია და ეს რეალურად არ შესრულდება. და რეალურად ძალიან გვეხმარება ხოლმე დებაგერი, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ერორს აგდებს და ვერ ხვდებით სად აგდებს და როგორ. აი იქ მანქანა გაჩერდა და აქ გამოგვიგდო false-ი, ანუ 2+2 არ უდრის 5-ს. და ასევე კიდე არის პროგრამირებაში გვაქვს ესეთი რაღაცა და რაც ძალიან კარგია. ნახეთ, აქ შეგვიძლია აგვერიოს ერთმანეთში რა რას ნიშნავს. აი if-ები და else-ები ძალიან ბევრი წერია. აი კონკრეტულად აი ამას მაგალითად ამ if-ს დავწეროთ თავის სათავე ამ პირობას, ამ ფუნქციას. კომენტარები. ეს კომენტარები არის უბრალოდ ტექსტი, არანაირი ფუნქციას არ ასრულებს და აქ შეგვიძლია მაგალითად დავწეროთ ამას traffic
ხო რა უბრალოდ შემდეგში ანუ როდესაც სხვა დროს ჩახედავ კოდს შეიძლება აგერიოს და მე რაღაცები ვერ გაიგო თორე ვიტოვ წერთ ასეთ სინტაქსს და რაღაცებს წინააღმდეგ შემთხვევაში შეგვეძლო ჩვენები იმაში ეთხაზის დაგვეწერა კარგი მოდი აგესწრით კიდე ესეთ რაღაცას ჩვენ გვაქვს document write line ასევე ჩვენ გვაქვს ესეთი ობიექტი document read line რას ნიშნავს read line ამას წავუშავოთ თავის მნიშვნელობა ან ეს ერორი არ არის როდესაც ამას ნიშნავს ისა Saat bude šedit. Ani, ჩვენ გვაქვს ესეთი ობიექტი console read line. ანუ ჩვენ ხო გვაქვს console write line, რომელსაც გვიბეჭდავს რაღაცებს. console read line რას აკეთებს კეთვით ახლა. console read line-ი უბრალოდ გვაძლევს inputs. ანუ რას ნიშნავს input-ი? გვაძლევს სივრცეს, სადაც ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ. ანუ აქ ვეუბნები ეს რაღაცას. traffic light-ი უდრის იმას, რასაც დავწერ მე line-ში. მოდი აბა გავუშვათ ეს კოდი და ვნახოთ რა სიტყვას. ესე დავახოთ. იმის თუ ჩვენ ეს კოდი გავუშვათ, კი არ უნდა დავწეროთ უკვე .NET რა. უნდა შევიდეთ იმ ფოლდერში, სადაც არის ეს კოდი. ამისთვის შევდივართ cd desktop შემდეგ cd juniors და აღწერთ .NET run რომ ეს კოდი გავუშვათ. კარგი. ნახეთ, აი, გვაქვს უკვე ველი, შესავსები ველი. მოდი შევწეროთ green. green. რაც გინდათ იზარეთ, გინდა green დაწერთ, გინდა red, გინდა yellow. და რატო გეუბნებით ამას? ნახეთ. დავწეროთ green. მანქანა წავიდეს. ანუ, ნახეთ რა ხდება? აქ მე უთხრა traffic light-ი უდრის console read lines. ანუ ხაზზე მე რასაც ჩავწერ, იმას უდრიდეს რეალურად traffic light-ი. მივხვდით? შემივხვდით? კარგი. მოდი რა ვიზუალურადაც რო ვქნათ, რა იცით? console წერტილი right გახსოვთ ალბათ right-ი რას ნიშნავს? ანუ გახსოვთ right-ი რას ნიშნავს? ანუ right line-ი ხო? ანუ document write line-ი, ანუ document write line-ი სადაც წერია იმ ხაზზე უკვე აღარაფერი აღარ იწერება. ხო, document write-ი სადაც წერია იმ ხაზზე ნებისმიერ რამის დაწერა შეიძლება. და ნახეთ რა ზედამსახლა. და ანუ აქ წერა რაღაც ტექსტი, აი აქ და ამ ტექსტის მერე რასაც გვინდა დავწერთ. მაგალითად, ავიღოთ yellow მანქანა მოემზადოს. მაგრამ გახსოვთ ბოლოში რომ გამოვიყენეთ else.
და აი სად დაგვჭირდა 1. ნახე, ჩვენ თუ ჩავუწერთ yellows ამ შემთხვევაში დაგვიწერს ამ ფუნქციას. თუ green-ს დავუწერთ ამ ფუნქციას დაგვიწერს და თუ წითელს ცალკე ფუნქციას. მაგრამ თუ ჩვენ დავუწერთ რაღაც სიტყვაზე, წარმოიდგინეთ ხეს, ხე დავუწერთ, რატო არ ვიცი. შუქრიშანი გაფუჭებულია. იმიტომ რომ ვერ მიხსნა შუქრიშანი ხეზე რა უნდა იქნება. ასევე ვინოს გსმენია ჩატბოტებზე? ჩატბოტებზე. ჯეოლაბში გვაქვს ესეთი ჩატბოტი გაკეთებული კიბერგალაქტიონი და შეგიძლიათ გალაქტიონს ელაპარაკოთ კიბერგალაწეტილი მიერ და ანუ ეს არის ხელოვნური ინტელექტი რა. მოდი ხელოვნური ინტელექტის უმარტივეს მაგალითს განახილოთ. გავაკეთოთ მოდი. აბა თქვენი აზრით როგორი შეიძლება იყოს ხელოვნური ინტელექტი? როგორ შეიძლება დავწეროთ ძალიან მარტივი ჩატბოტი ჩვენ? აი რომ ერთ შეკითხვაზე რო პასუხობდეს მარტო. ხდებით? აი შენ შეგიძლია მითხრა? ჩატბოტში. შეგიძლია მითხრა როგორ დავწეროთ ძალიან მარტივი ჩატბოტი. ჩვენ ვიცით როგორ უნდა დავწეროთ ტექსტი. ასევე ვიცით რა ტექსტზე რა პასუხი უნდა გაგვცეს, ეს როგორ აკვანტავთ. და როგორ უნდა დავწეროთ მარტივი ჩატბოტი. ერთ შეკითხვაზე გვიპასუხოს. აგიხსნით ყველაფერს. მოკლედ, აქ ვავლენთ ასეთ რაღაცას. სიტყვაზე ამ traffic lights შევცვალოთ სახელი მოდი და დავარქვათ შეკითხვა. და აქაც შეკითხვა უძის კონსოლიდაცია. მოკლედ, ნახეთ ახლა რა ვქნამე? აქ წერეთ რაღაცას. გამარჯობა. ანუ თუ შეკითხვა უძრის გამარჯობას, ამ შემთხვევაში დავუწეროთ გაგიმარჯოს. თუ შეკითხვა არის თქვა უძრის როგორ ხარს, ჩვენ დავუწეროთ არამშავს. და კიდე რავი. და კიდე თუ შეკითხვა უძრის რავი მაგალითად რას? ხო რავი რაღაც მოვფიქრებ. რა ქვია? გიორგი. და ელსში უწერთ, ანუ თუ აქედან არც ერთი შეკითხვა არ არის, ნახეთ, ელსში დავუწეროთ რა იცი? ხო. მაგდენი ჯერ არ ვიცი. და მოდი გავუშვათ ეს ჩვენი კოდი. მოდი აბა რა ვკითხოთ. რა ქვია, კარგი. რა ქვია? გიორგი. მიმასვლა რომ ამას ქვია გიორგი. ანუ ძალიან მარტივი ლოგიკა არის. მაგრამ იმ შემთხვევაში მე თუ დავუწერე რაღაც ჯერ კვერცხი გაჩნდა თუ ხათა თქვენაზეც პასუხს დაგვიწერს. აი ეს კითხვა დავუშვი. იცამე? ანუ ერთ სიტყვით მოდი ეს გავზარდო, იმიტომ რომ
და ჩანს როგორ ჩანს. აჰა, ნახე? აჰა. ნახოთ აბა. მაგდენი ჯერ არის. ანუ ესეთი სიტუაცია თუ არც ერთი არ დაემთხვა. ამ შემთხვევაში უბრალოდ რენდომ პასუხი გაცეს. ეს არის მარტივი ჩატბოტის ლოგიკა. მოდი გადავიდეთ ახლა ციკლებზე. ციკლები არის ერთ-ერთი ყველაზე რთული გასაგები, მაგრამ არც თუ ერთულია და მე მგონი არ გაგიჭირდებათ ამის გარშემო, იმიტომ რომ ჯერჯერობით ყველაფერი კარგად იმის და ყველაფერს ითვისებთ. ციკლები არსებობს ორნაირი. მოდი ავიღოთ ჯერ for ციკლი. ია. თუნდა შეინახეთ ცალკე და რა სხვა დროს. ვაფშე რა ქენით, ცით? მოკლედ რა ქენით, ცით? ნახეთ. კონტროლი A, კონტროლი C, ანუ დააკოპირეთ ეს ყველაფერი. დავაკოპიროთ. გავხსნათ ახალი. და დავაჭიროთ მერე save. Saves. და აქვე უწერთ old files. და რა chat bot-ი წერტილი CS. ანუ რაც გვინდა დავარქვევთ, ოღონდ აქ all file, ანუ save as type უნდა ეწეროს all files-ი და ჩვენი სათაურის ბოლოში წერტილი და CS. რომ აღიქვას როგორც ესენა. და ვაფშე ეს მოდი, ანუ აქ უკვე აგვერევა ჩვენი კოდი და ეს ვაფშე სხვაგან შეგვიძლია დავამახსოვრებიოთ. და შემდეგ გადმოვაკოპიროთ ჩავაგდოთ. მოკლედ, არსებობს ორი ტიპის ციკლები. მოდი ჯერ იმის რომ მივხვდეთ ციკლი რას ნიშნავს. ავიღოთ for ციკლი. inti I არსებობს. ანუ ნახეთ, მე პრობლემა ხო არა? კარგი. I უკვე ავწერეთ რომ inti-ა. და აქ ვაკეთებ ეს რაღაცას. for პირობაში. I უდრის 0-ს I შემთხვევა და კიდევ სუდამავს და for-ში ასე, if-ში ასევე შეგვიძლია მეტობის და ნაკლეობის გამოყენება. ანუ თუ ჩვენ პლუსი და უდრისი დავწერეთ, მეტობის და ნაკლეობის გამოყენება ძალიან მარტივად შეგვიძლია. აქაც ისევე მოკლედ, რა გავაკეთეთ ახლა ჩვენ აქ? ჩვენ აქ გავწერეთ რომ I უდრის 0-ს. და ესეთ რაღაცას ვეუბნებით. სანამ I 30 არ უდრის, მანამდე იტრიალოს ამ ციკლო. და ანუ I++ რო დაუწერთ ჩვენ, რეალად გახსოვთ პირველ ლექციაზე აგიხსენით რომ I++ უდრის is + 1. ანუ ეს აგიხსნით რას აკეთებს ახლა? console წერტილი right line right line ციკლი ნომერი მოკლედ, ნახეთ რა ხდება აქ. როდესაც დაიწყო ციკლი, მაგ პერიოდში I უდრიდა 0-ს. I++ ნიშნავს, რომ I გაიზარდოს 1-ით. ანუ ყოველ დატრიალებაზე I იზრდება 1-ით. ანუ ხვდებით? ანუ ყოველ დატრიალებაზე I-ის მნიშვნელობა იზრდება 1-ით. და საბოლოოდ, როდესაც ეს მიაღწევს
30-ს მაგ დროს უკვე როდესაც მიაღწევს ეს 30-ს მაგ დროს უკვე გაჩერდეს. ანუ ეს წინადადება რაც შუაში წერია თუ ჭეშმარიტი აღარ არის, მაგ შემთხვევაში უბრალოდ კოდი გაჩერდება. და მოდი გავუშვათ ჩვენი კოდი. და რას გამოვიგებს ნახოთ. დაწერეთ ყველა. კაი. მოკლედ ჩვენ ამ for cycle-ში ვწერთ იმ კოდს, რომელიც ის chat-bot-ი, რომელიც ახლა დავწერეთ ძალიან მარტივი chat-bot-ი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ერთ შეკითხვას გისვავდათ, მაგრამ ეს chat-bot-ი უფრო მაღალ დონეზეა და რამოდენიმეჯერ დაგვისვავს შეკითხვას. ანუ როგორ რამოდენიმეჯერ? ის ყველაფერი რაც წერია, აი ამ for-ის გარეშე, for-ში რაც არ წერია, ყველაფერი სრულდება მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ. ხოლო for-ში რაც წერია ამ ციკლში შესრულდება იმდენჯერ, რამდენიმე ჩვენ ვეთქვით. და რა ხდება აქ? აქ ჩვენ ავწერეთ, რომ int-ი ცვლადი i უდრის int-ს, ანუ int-ი არის ცვლადი, მერე i უდრის 0-ს და i სანამ 10 არ გახდება, მანამდე იწყებს ამ ციკლმა. ანუ აქ ჭეშმარიტი სანამ იქნება ეს ყველაფერი, სანამ 10 მეტი იქნება i-ზე, i გაიზარდოს. როდესაც 10 მიაღწევს, მერე გაჩერდება. ანუ ციკლი როდესაც დატრიალდება 10-ჯერ, მერე გაჩერდება. მოდი აბა გავუშვათ, ნახოთ. ის არა შეკითხვები გვაქვს. დია, იმშავებ. შეკითხვა კი. გამომშვება. გაგიმარჯოს. როგორ არამიშავს და რავი ნუ რაღაც ტესტ მაგდენი არ ვიცი ჯერ მოკლედ შესულა 10 ჯერ დაგვისვა შეკითხვა და უკვე დამთავრდა რა. ასევე ეს არის for cycle. ანუ for cycle აქეთ განსაზღვრული რაოდენობით ატრიალებს ციკლს. და მოდი ვნახოთ while cycle რას ნიშნავს ახლა. ანუ ჩვენ აქ შეკითხვა აქ ნახეთ რომ შეკითხვა უდრის strings. მოდი შეკითხვა გავხადოთ int და რატო int ახლა ვაგახსნით. What's რავი პრობლემა. მე ძალიან გამიჭირდა მაგ მოუსთან. ანუ ნახეთ მე ეს ყველაფერი. ანუ წარმოვიგნეთ აქამდე მე ეს შეკითხვა რო დამეწერა. მოიცა აგიხსნით ცოტა ხანში. მოკლედ იმ ყველაფერს რასაც ჩავწერ for-ში გაიმეორებს რამოდენიმეჯერ. ანუ მოკლედ ჩვენ ამ int-ს მივანიჭეთ რომ int-ი ანუ i ცვლადი i უდრის int-ს ანუ int-ია და i უდრის 0-ს. და ეს ყველაფერი ამ კოდმა ამ ციკლმა იტრიალოს მანამ სანამ i ანუ 5 მეტი არ იქნება i-ზე. მანამდე იტრიალოს სანამ 5 მეტი იქნება i-ზე. და i++-ი ჩვენ უწერთ რომ 5 გაიზარდოს. თუ ჩვენ არ დაუწერთ i++, ამ შემთხვევაში ციკლი დატრიალდება უსაზღვროდ და ვერ გაიგებს როდის დამთავრდება და აირევა კოდი საერთოდ.
მოდი ეს chatbot-ი ჩავსვათ აქ. და ნახოთ, რას დაგვიგონებს. აი შეკითხვა პირველი. გამარჯობა. აქ იმოდეს როგორ ხარ? შავს. და რა და რაღაც კონკრეტულზე თუ არ აკვასხი დაგვიწერს რომ ამაგრენდერ არის ან mail-ით ის chatbot-ი რაც ახლა დავწერე ის უბრალოდ ამოვაკოპირე და ჩავაგდე ამ else-ში ან ამ for-ციკლში და რეალურად იმუშავა. და რას ნიშნავს როგორია while ციკლი? მოკლედ while ციკლიც მოკლედ რას ნიშნავს while? while-ს აქ ესეთი რაღაც იმუშავის მანამ სანამ არის ის წინადადება რაც იუწერია სანამ ჭეშმარიტია როგორც if-ის შემთხვევაში არის if-ში რაღაც ჭეშმარიტ თუ არის ხო ერთხელ მუშაობს while-ში მუშაობს ძალიან ბევრჯერ აი უსაუბროთ აი მაგალითად აქ დავწეროთ plus აფეთშიც plus და რეალურად რაც იმას აუმატებს რაღაც ეს ერთი თეორიისთვის აი right იმეწერა right იმეწერა right line-ის მაგივრად და ამიტომ ერთხელზე დაწერა ყველაფერი და მოკლედ იმუშავა ამ ციკლმა მანამ სანამ მანამ სანამ ნაკლები იყო 5 ან აქ მაგალითად შეიძლება ეგეთი რაღაცა დავწეროთ რომ ვაფშე თამაშისა დაწერის დროს შეიძლება ეს რაღაც დავწეროთ რომ თუ მისროლოს ანუ იტრიალოს ამ ციკლმა მანამ სანამ ამ ადამიანის სიცოცხლე ამ ადამიანის სიცოცხლე არ გვდის 0-ს რა და ეგეთი რაღაცები ან ამ ციკლში რაც წერია ის ყველაფერი ანუ სანამ ეს წინადადება შიგნით რაც წერია არის ჭეშმარიტი წარმოიდგინეთ ესეთი რაღაც არის რა if ანუ თუ სიტყვაზე ტყვია მოხდა მოთამაშის გამოაკლოს სიცოცხლეზე რაღაც 20 რა მაგალითად იუდის თავიდან 100 რა 100 და ავიღოთ ეგეთი რაღაცა თუ უდრის 100 ანუ ჯარისკაცის სიცოცხლე სიტყვაზე თუ უდრის 100 ამ დროს და გაიშვას ესა რა ეს ფუნქცია ამ ეს ფუნქცია არის ახლა რეალურად ჭეშმარიტი რა ნაკლებია 5-ზე ანუ იმეტია 5-ზე იმიტომ რომ არის 100-ის დოლი და შეიძლება იყოს აქ ესეთი ლოგიკა იმ შემთხვევაში ან if მოთამაშეს მოხდა ტყვია დააკტა 20 ქულა ერთხელ დააკდება ორჯერ დააკდება სამჯერ დააკდება და
მე უკვე რეალურად დავა იმ დონეზე, რომ ახდება 5-ზე ნაკლები. ანუ უკვე აღარ იქნება ჭეშმარიტი და ფუნქცია აღარ გაგრძელდება და დამთავრდება თამაში. ანუ game over. მიხდით ლოგიკას? ანუ ეს ფუნქცია იტრიალებს მანამ სანამ ჭეშმარიტი იქნება ის ყველაფერი, რაც შემოწერია. კარგი. მე მგონი ყველაფერი გასაგები იყო. თუ რამე შეკითხვები გაქვს, შეგიძლიათ დამისვათ და გადაავლეთ თვალის სახში ამ ლექციებს და კარგი იქნება თუ რაღაცებს თქვენითაც შეამატეთ.